ძირს. ადე. ძირს. ადე. ადე. ტკივა მეხი. ჯარტხი, ჯიგარი ხარ. ბრძანება მოდი უნდა გასწავლოთ. ბორგის, ნახე, ვინ არის? ბრძანება მოდი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ბრძანება წარმოიდგინეთ, რომ შეიძლება ძაღლი, არ ვიცი, წელიწადში ერთხელ მაინც გადაარჩინოთ ამ ბრძანებით სიცოცხლეს. ასე რომ, ეხლა განახებთ ერთ-ერთ მთავარ საფუძველს, როგორ ვასწავლოთ ამ რეგვენს ბრძანება მოდი, ნუ კი იცით, მაგრამ თქვენ გაჩვენებთ. აბა, თავგასებულს დაუძახოთ. ბორგი, მოდი. ყოჩა, ყოველთვის ასე უნდა დააჯილდოვოთ ხოლმე, რაღაც პერიოდია საჭირო, ზოგი ძაღლის შემთხვევაში შეიძლება ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე, რომ ინსტინქტში გაუჯდეს ის მომენტი, რომ თუ დაძახებულზე მივალ, აუცილებლად მივიღებ სასუსთავს. ბევრი გაიმეორეთ ეს ყველაფერი, შედეგს გარკვეულ დონეზე დაგიდებთ, თუმცა არა 100%-იანს. აი დანარჩენ დეტალებს კი ამ ბრძანების შესწავლად, რაც არის საჭირო, მომდევნო ვიდეოებში იხილავთ. იხილავენ? ხო? ჩა. всё, იხილავთ.